ეს ჩემი ახალი ჯეტურ თეორია და თქვენ გახსოვთ რომ YouTube ვიდეოში მე გავტესტე თეორიი ამ დიაგონალებზე და ვნახეთ რომ ვერავიდა. თუმცა ის მანქანა იყო DCT, ანუ Dual Clutch Transmission, ხოლო ეს არის 8 სიჩქარიანი ავტომატიკა. საქმე იმაშია რომ ის მანქანა აქ იმიტომ ვერავიდა, რომ როდესაც ძალა ადგებოდა ცეპლენიას თიშავდა, რომ არ გაეფუჭებინა, ხოლო ეს მაგას ვერ იძამს, იმიტომ რომ ცეპლენია უბრალოდ არ აქვს. ხო და მოდი ვნახოთ ახალი თაობა თუ ავა იმ დიაგონალებზე. პირველ რიგში უნდა გადავიყვანოთ შესაბამის off-road რეჟიმზე და რა თქმა უნდა ჩავრთოთ off-road რადიატორი. წავედით. არა ბიჭო, მიდის და თან კუთხეების შერჩევის გარეშე ავიდა, რას ლაპარაკ. აუ, შო, ამაკანას უკვე off-road-ის პრობლემაც აღარ აქვს, ავტომატიკა კარობით. როგორც ნახეთ, კი არ ამოვიდა, ამოისეირნა, რასაც ქვია. როგორც ჩანს, მთელი პრობლემა იყო გადაცემათა კოლოფის ტიპში. DCT რომ იყო ის ავტომობილი, მაგის გამო გადაცემათა კოლოფის დაცვას ცდილობდა მანქანა და თიშავდა ძალას. ამას უკვე ეგ პრობლემა აღარ აქვს და off-road-ი, ვაჰ, ბიჭო, არ მეგონა რომ ამოვიდოდა. სააღო, ივენა, აურა +100, ყოჩახ. დაგალაიქე ჯეტური. მოდი აბა ბოლომდე გავუზრდელდეთ და ვნახოთ მარჯვნივ თუ ავა ეს მანქანა. აბა წავედით. აუ, მონსტრია, ძმაო, ეს მანქანა არ არის, ეს ყოფილა მონსტრი. აჰა! საღო, ჯეტური, საღო! საღო! ვეღარავის ვერანაირი პრეტენზია ვეღარ ექნება ამ მანქანასთან. მორჩა. შეიძლება ითქვას რომ ტესტი ჩაბარებულია. შეგვიძლია დღესვე დავასრულოთ ამ მანქანის ტესტი. არ უნდა ამას სეზონი. მეტი რა გაქნას მანქანა პროსტა მართლა არ მეგონა რომ მარჯვნივ ავიდოდა, მაგრამ მარტო კი არ ავიდა. ამ მანქანამ კიდე აჩვენა რომ მისი გეომეტრია არის ძალიან სწორად გაკეთებული რა. ასეთ გადახრებზე ისე ჩამოვედი რომ არც ბამპერი მოვდი, არაფერი საერთოდ. ანუ თან რა საბურავებით მოდი აჩვენე რა საბურავია, ჩვეულებრივი ქალაქის საბურავი. მორჩა, შეიძლება ითქვას რომ ამ მანქანის ტესტის 80% უკვე ჩაბარებულია რა. აწი რასაც ვივლი, შეგახსენებთ რომ ეს არის ჩემი პირადი მანქანა, აწი რასაც ვივლი, უკვე გავტესტავ აი სალონი როგორ შეინარჩუნებს თავს და ასე შემდეგ. აი off-road-ზე მე ამ მანქანასთან კითხვა აღარ მაქვს. ერთადერთი კითხვა აწი მექნება, აი Defender-თან და ეგეთ off-road ლეგენდებთან რას იზავს, იმიტომ რომ დავიცმაო. წავედით ახლა detailing გარაჟში გადავაკრათ აქ სტეკი და უფრო ვიძე მოვიყვანოთ ჩვენი ავტომობილი. წავედით.